ხარდა უჭერთ ნების მიერს, რომელზეც ოპოზიციაში თანხდება მერის საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე, თუ კი იქნება თანხმობა ერთიან კანდიდატზე, მერის ერთიან კანდიდატზე, და თუ კი გავინაცლებთ მაჟორიტარულ ოლქებს, რომ ერთმანეთს არ დაუპირისპირდეთ მაჟორიტარულ ოლქებში. ეს არის გამარჯვების 100%-იანი ფორმულა, რომელსაც წინ არაფერი არ უდგათ. მნიშვნელოვანი არ არის ვინ რამდენ კაცს გაიყვანს საკრებულოში, არამედ მნიშვნელოვანია რამდენ კაცს გაიყვანს საკრებულოში ოპოზიცია მთლიანად და შეძლებს თუ არა ოპოზიცია მერის პოსტის აღებას.